გაერთიანებული ოპოზიციის შეთანხმების მიუხედავად ნაციონალურმა მოძრაობამ ისნის ოლქში საკუთარი კანდიდატი ხატია დეკანოიძე წარადგინა. ამით პარტია თბილისის სამი ოლქისთვის ბრძოლას აპირებს. პარტიაში მთავარ არგუმენტად ამომრჩევლის მოთხოვნას ასახელებენ. შეთანხმების მონაწილე მხარეების ნაწილი ნაციონალური მოძრაობის ამ გადაწყვეტილებას შეცდომას უწოდებს. პოლიტიკოსები ფიქრობენ, რომ ეს გადაწყვეტილება ხელშეუშლის ყველაზე მთავარს, ბიძინა ივანიშვილის დამარცხებას. Რამდენიმე აუდიენციისა და კონსულტაციის შემდეგ ნაციონალურმა მოძრაობამ გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატს კონკურენტი დაუყენა. ისნის მაჟორიტარობისთვის ამ ოლქში ერთმანეთს ყოფილი თანაგუნდელები ხატია დეკანოიძე და გიორგი ვაშაძე დაუპირისპირდებიან. რას ნიშნავს ეს პოლიტიკური სვლა და დაარღვევს თუ არა ერთობას დეკანოიძის დასახელება ნაციონალური მოძრაობა ვაშაძეს შეთანხმების დარღვევაში ადანაშაულებს. რაც გიორგი მდატოვა გაერთიანებული ოპოზიცია თავისი მოსაზრებების გამო ხო მე არ მინდა ამ რაღაც ნომენკლატურულ ბუღალტერიაში კიდე შესვლა, იმიტომ რომ მე ხა სხვა მიზანი მაქვს ამ წუთას. ესეთი აღშფოთება კარგი იქნებოდა მაშინ გამოხატული ყოფილიყო, როდესაც თავიდან დაირღვა ერთობა მათ შორის საბურთალოს ოლქზე. ნაციონალურმა მოძრაობამ კვლავ გატეხა სიტყვა, დაარღვია შეთანხმება. ასე უპასუხა ვაშაძემ ნაციონალურ მოძრაობას. სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერი ამბობს, რომ ისნის ოლქში გამარჯვებისთვის იბრძოლებს. ბრალდებები კი იმასთან დაკავშირებით, რომ არჩევნებში დამოუკიდებელი თამაში დაიწყო და ამიტომ დატოვა ძალაერთობაშია მისთვის უსაფრთხოა. ეს არის ტყუილი. ამის დასტურია სხვა შეთანხმების მონაწილეების განცხადებები. ძალიან წუხვარ, ისანში გამარჯვებს ყველაზე ღირსეული. გაერთიანებულ ოპოზიციაში დღეს ბევრს არ დაუმალავს, რომ ნაციონალური მოძრაობის გადაწყვეტილება არ მოსწონთ. შეთანხმების მონაწილე მხარეებმა თქვეს, რომ პარტიამ ვაშაძეს პრემიერობის სურვილი ვერაპატია და ისანში კონკურენტის დაყენებაც ამან განაპირობა. ოპოზიციის მთავარ მამასპინძელმა პირდაპირ თქვა, რომ მისი მხარდაჭერა ვაშაძეს ექნება. ჩვენ მხარს უჭერთ ჩვენს მიერ დასახელებულ კანდიდატურას და ვადასტურებთ ყველასადმე უდიდეს პატივისცემას. მე მაინც ფიქრობ, რომ აქ ჭარბობს ემოციური მომენტი ყოფილ თანაპარტიელებს შორის. ეს არის ძალიან ცუდი გადაწყვეტილება ნაციონალური მოძრაობის აი რადიკალური ფრთის მხრიდან, როგორც ჩანს, და რაც მე მთლიანად პარტიამ მიიღო. ეს გადაწყვეტილება აძლევს საშუალებას ივანიშვილის პროპაგანდას, რომ ეს გამოიყენოს მთლიანად ოპოზიციის წინააღმდეგ. და ეს ამცირებს შანსებს პირველ ტურში ოცნების წარმომადგენლის დამარცხების აქ. ანუ ყველანაირი ცუდი და უპასუხისმგებლო და უმწიფარი გადაწყვეტილებაა. და ამის ფასს ნაციონალური მოძრაობა გადაიხდის ამომრჩევლის თვალში. ისანში მმართველი გუნდის კანდიდატი კახა კახიშვილია. კახიშვილს კონკურენციას ქართული ოცნების ყოფილი წევრი დავით ჭიჭინაძე უწევს. ჭიჭინაძემ ნაციონალურ მოძრაობას გადაწყვეტილება მოუწონა. ყველა პარტიას უნდა ყავდეს თავისი კანდიდატი, ყველა ამომრჩეველს უნდა შეელოს გემოვნებით მიხედვით აირჩიოს და არ იყოს იძულებული რაღაც გარკვეული შეთანხმების გამო ვიღაცა აირჩიოს. ვაშაძეს ჰქონდა იმედი უფრო მეტად ნაციონალური მოძრაობის ხმების, მე არასოდეს არ მქონია ნაციონალური მოძრაობის ხმების იმედი და ამიტომ ეს ვაშაძის თავის სატკივარია არ გამომცხარი პრემიერ-მინისტრის. ნაციონალური მოძრაობის უპირობო მხარდაჭერა ელენე ხოშტარიას, შალვა შავგულიძეს და სურათ ჯაფარიძეს აქვს. საბურთალოს ოლქში პარტია კანდიდატს არ აყენებს, თუმცა არც ოქრუაშვილს უჭერს მხარს. ამ პროცესების პარალელურად დღეს შეხვედრა გამართა შალვა ნათელაშვილის ოფისში, სადაც შეკრებილი არის ხმების დაცვის მექანიზმის შტაბი და სწორედ აი ამ საკითხებთან დაკავშირებით როგორ უნდა იყოს კოორდინაციაში გაერთიანებული ოპოზიცია არჩევნების დღეს, რომ დაიცვან საკუთარი და ერთმანეთის ხმები. იყო პირველი სამუშაო შეხვედრა და ისინი ამბობდნენ, რომ ამ ნაწილთან დაკავშირებით კითხვები არავის არ აქვს და ისინი ამომრჩევლების ხმებს უკვე საარჩევნო ყუთებთან 2020 წლის არჩევნებზე დაიცავენ. რაც შეეხება თავად ნაციონალურ მოძრაობას, ის არის პრაქტიკულად ერთადერთი პარტია, რომელსაც არ დაუსახელებია რეგიონის მასშტაბით სხვა მაჟორიტარობის კანდიდატები და ჩვენი ინფორმაციით უკვე თვის ბოლოს გამართება სწორედ პრეზენტაცია, სადაც ნაციონალური მოძრაობა საკუთარი მაჟორიტარობის კანდიდატებს წარადგენს.